მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო ტაროს საჯარო განშლები, ყოველდღიური პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. აბა ვნახოთ. დღეს მინდა შემოგთავაზოთ სამშაბათი დღის პროგნოზი. სამშაბათი დღის პროგნოზი. ვეფხვის წელი მოდის. სიმბოლო. უსაფარლესი და ულამაზესი. ულამაზესი ცხოველი. და უჭკვიანესი. ხო, ესე იგი, დღეს გთავაზობთ სამშაბათი დღის პროგნოზს. როგორი იქნება სამშაბათი დღე თქვენთვის? ნახოთ აბა, რას გთავაზობთ სამშაბათი დღე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. არო დაუკავშირდება კონკრეტული ადამიანების ცხოვრებას, რაღაც კარმული ძაფებით თუ ენერგოინფორმაციული ველით და ვნახოთ აბა რა ინფორმაციას მომცემს, რა ინფორმაციას წამოიღებს. აბა ვნახოთ თარო, ეხლა სამშაბათი დღისთვის აბა ვნახოთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისი ინფორმაციას წამოვა. სამშაბათი დღის პროგნოზი, პირადი ურთიერთობები. პირადი ურთიერთობა ვნახოთ აბა როგორ გამოიყურება სამშაბათი დღისთვის თქვენთვის. პირველი არკანიდანვე გამოვიდა დაშორება, რაღაც დისტანცია თქვენსა და ჩაფიქრებულ პიროვნებას შორის, რაღაც ისეთი ურთიერთობა გაქვთ, დისტანციური, დაპაუზებული, ასე ვთქვათ. თქვენი ძალისხმევა ჩანს, რომ გინდათ დაიბრუნოთ ეს პიროვნება, გინდათ აღდგეს ეს ურთიერთობა. მაგრამ ჩანს ეს ურთიერთობა რაღაც უფრო წარსულისკენ, წარსულისკენ მიმავალი, ასე ვთქვათ. მოდით ვნახოთ მისი ნაბიჯები რამდენად არის აბა თქვენსკენ, მისი ნაბიჯები აი ამ სამშაბათი დღის გადასახედიდან, მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები აბა ვნახოთ. არ არის გამორიცხული, რომ ამ პიროვნებამ გადმოდგას ნაბიჯები. ნახეთ, ბედის ბორბალი. არის პერსპექტივა, რომ თქვენ შორის ისევ აღადგეს რაღაცა პერიოდი, თქვენ შორის ისევ აღადგეს რაღაცა პერიოდი ურთიერთობა. მაგრამ ეს ურთიერთობა რამდენად პერსპექტიული იქნება და რამდენად გრძელვადიანი, აბა შევეკითხოთ. გრძელვადიანი, აბა რა გითხრათ ჩემო კარგო? თქვენ ზოგადად ესე იგი მარტო სასიყვარულო ურთიერთობა ხომ არ არის არა? იქ თქვენ რაღაც სხვადასხვა შეხედულებები გაქვთ რაღაც საკითხებზე, რაღაცა მოვლენებზე, კონფლიქტი, აი აქ კონფლიქტი გამოჩნდა. ისეთი კონფლიქტი, რომ აი თქვენ შეგიძლიათ რომ მორიგდეთ. უბრალოდ ამას არ ცდილობთ. ორივე ცდილობთ რომ რაღაცა თქვენი სიტყვა გაიტანოთ. ესე არ არის, ესე ვერ მორიგდებით. უნდა მორიგდეთ, რაღაცა დათმობაზე უნდა წახვიდეთ. და ვნახოთ აბა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თუმცა ეს მარტო სამშაბათ დღეზე ვსაუბრობთ, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა აი ამ ფორმატში არ ჩდება. შემდეგ ფინანსები, წარმატებისა, ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, ახალი სამსახური. ვნახოთ აბა სამშაბათი დღისთვის როგორ ხედავს ტარო. სამშაბათი დღისთვის როგორ ხედავს ტარო? ჩემი ვეფხვი არ ჩანს კარგად. აი ესე. ესე გამოვაჩინო. სამშაბათი დღისთვის ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. აბა ვნახოთ როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. აი ესე.
ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. რაღაცა წამოწყება ქონდათ ძალიან ისეთი სავსე ენთუზიაზმით, ხალისით, ინტერესით, მაგრამ რაღაც ერთ ადგილზე ბუქსაობთ ახლა. რაღაცა ვერ ვითარდებით, ხო? რაღაც გიწევთ ძალიან ისეთი რუტინული მუშაობა, რომ რაღაცა გამოიმუშაოთ, რაღაცა სარგებელი მიიღოთ, მაგრამ რაღაც აი წინსვლა არ ჩანს. ერთ ადგილზე ხართ გაყინული, აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით. თუმცა ამისათვის თქვენ ბევრ რამეს აკეთებთ და გააკეთეთ ბევრი რამე, შეიძლება ითქვას, აი ეს საქმე თქვენი დაწყებულია, თქვენი ინიციატივი, თქვენი მოკლედ რაც არის რა, თქვენი იდეა თუ რაც არის. დიდი ენერგიაა ჩადებული, მაგრამ ეხლა არის რაღაც აი ეს ერთ დონეზე გაჩერებული. არის შანსი, ნახოთ აბა ისე შევეკითხოთ მოკლე პერიოდში ამ ფინანსების გაგრძელების. ხო, აი თქვენი ფიქრები ჩანს რაღაც ამასთან დაკავშირებით, არ ხართ კმაყოფილი დღევანდელი თქვენი ფინანსური შემოსავლით, არ ხართ კმაყოფილი. ეს როგორც აი სამშაბათი დღის ეს პროგნოზი, აი ასეთნაირად გამოიყურება თქვენი ფინანსური მდგომარეობა. რაც შეეხება ახლა ჯანმრთელობა, ვნახოთ თქვენი აბა. თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა, აქ ასეთი სიტუაცია, თქვენ იმდენს ფიქრობთ, აი რაღაცა გაქვთ საფიქრალი, მე მგონი უფრო ფინანსური საკითხები. იმდენს ფიქრობთ, რომ აი ეს ამასთან დაკავშირებით თქვენ ენერგიას ხარჯავთ. ფიქრი, აზროვნება, ეს არის ენერგია, ხო? ისეთ რა არის, იმის მაგერიოდ, რომ იმოქმედოთ, თქვენ ფიქრში იხარჯებით, ფიქრში იღლებით. თუ როგორ უფრო მეტს როგორ მიაღწიოთ, უფრო მეტი სარგებელი როგორ ნახოთ, აი ამ ფიქრში იხარჯებით, ამ ფიქრში იკარგება თქვენი საუკეთესო ენერგია, ის ენერგია, რომელიც შეგიძლიათ თქვენ მოახმაროთ მაგალითად უფრო სარგებლიან რაღაცა საქმეს, რომელიც უფრო მეტ შემოსავალს მოგიტანთ. ანუ დასახეთ მიზანი რაღაცა, რაც ყველაზე აქტუალურია დღეს მაგალითად, რაც თქვენ ყველაზე მეტად შეგიძლიათ და სხვაზე უკეთესად შეგიძლიათ, აი რაღაც ესე დასახეთ კრეატიული რაღაცა გეგმა, დაგეგმეთ და მიყევით იმ გზას და თქვენ გელოდებათ წარმატება. აი ნახოთ რა გელოდებათ აი ასეთ შემთხვევაში. აი არ იქნება ორიგო, თუ თქვენ უფრო გაიღრმავებთ ცოდნას რაღაცა მიმართულებით. ეს მხოლოდ თქვენ გამოგადგებათ. მხარდაჭერა გაქვთ, მხარდაჭერა ბიზნესში. მხარდაჭერა გაქვთ, მაგრამ რა? თქვენ თვითონ აფუჭებთ თქვენი ემოციებით საქმეს. აქ მე მაგალითად უფრო ამას ვკითხულობ ემოციებს, მაგრამ შეიძლება კიდე მეორე ვარიანტიც იყოს. მეორე ვარიანტიც, რომ თაღლითი ადამიანის ხელში აღმოჩნდით. ესეც არ არის გამორიცხული, პარტნიორი, თაღლითი პიროვნება, აი რაღაცა, რომელმაც დაგაზარალათ ფინანსურად. ესეც არ არის გამორიცხული ეს ინფორმაციაც. მოკლედ აი სამშაბათი დღის გადასახედიდან ესე ჩანს თქვენი ფინანსური მდგომარეობა. თუ არა, ეს ჯანმრთელობა იყო, ხო? თუ კარიერა, ბიზნესი იყო, აღარ მახსოვს. ვაი, ამერია. მოკლედ სოციუმში მოდით ურთიერთობა, თქვენი ურთიერთობა ვნახოთ, ხალხთან დამოკიდებულება. თქვენი ჯანმრთელობა პირდაპირ კავშირშია ემოციებთან. სოციუმში ახლა თქვენი დამოკიდებულება, ხალხის ურთიერთობა თქვენთან, ოჯახის წევრებთან, აბა ვნახოთ. ოჯახის წევრებთან თქვენი ურთიერთობა და დამოკიდებულება ვნახოთ. და ზოგადად ხალხთან. ხალხთან ურთიერთობა. ოჯახის წევრებთან ურთიერთობა. აქ ამოვიდა რაღაც ისეთი უარყოფითი ენერგიები,
რომელიც მოდის რაღაცა ფინანსურ საკითხებს, იცით? რაღაცა მატერიალური სფერო. მატერიალური სფერო თქვენ არ გაკმაყოფილებთ. რაღაცას კი მიგიღწევიათ, რაღაცას ცხოვრებაში რაღაცისთვის მიგიღწევიათ, მაგრამ კიდევ მეტი გინდათ. ამ ეტაპზე ეს არის გაჩერებული. და ზოგჯერ თქვენ გგონიათ, რომ რაღაცა თითქოს რაღაცა აჩერებს, რაღაცა აბრკოლებს, კი ბატონო, ნამდვილად აჩერებს რაღაც უარყოფითი ენერგიები. არ არის გამორიცხული, რომ ეს უარყოფითი ენერგიები იყოს შური. ადამიანების მხრიდან. გესმით? შური. ანუ მე აქ ესეთი აზრი მაქვს ამასთან დაკავშირებით, რომ თქვენ ბევრს საუბრობდით ახლობლებში, ამხანაგებში, მეგობრებში, თქვენს წარმატებაზე. და რა, გაედინა ეს მადლი, ხო? ეს მადლი როგორც მოვიდა, თქვენთან ისევე გავიდა. ამიტომ მე ყოველთვის გირჩევთ ხოლმე, რომ როცა წარმატება მოდის, ჩათვალეთ ეს, რომ ეს არის სამყაროს მიერი მადლი. რატო ყველაზე არ გადმოდის ეს მადლი? ეს არის მადლი, როცა ადამიანს აეწყობა, ვთქვათ, პირად ურთიერთობაში საქმე კარგად, როცა სამსახურში აეწყობა საქმე კარგად, როცა კარიერა, ბიზნესი, აი ესეთი რაღაცები. ეს არის ღვთის მადლი, ხალხმა. და ამას უნდა დაანახვა და მადლობა უნდა თქვა, სამყაროს უნდა უთხრათ მადლობა. სანთელი უნდა დაათოთ, უნდა ილოცოთ და სამადლობელი უნდა წარმოთქვათ. მოკლედ, აი ასეთი სამადლობელი, როგორ ეხა ლოცვის სახით, ხო? ხო, და ამ შემთხვევაშიც ეს იგი აქ ჩანს რაღაც ესეთი ხიბლი და ბევრი ლაპარაკი, თქვენ საქმის ირგვლივ და მოშორნე ადამიანების ზეგავლენა. პირდაპირ აი ნეგატიურ ენერგიების ზეგავლენა თქვენს აი ამ სიტუაციაში, რა სიტუაციაშიც ახლა იმყოფებით. და ეს აფუჭებს თქვენს აი ამ მდგომარეობას, ამ ფინანსურ მდგომარეობას. შემდეგ და სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ სამშაბათ დღეს, ატო ნახოთ. სიტუაცია, რა სიტუაციასაც გეგმავთ თქვენ სამშაბათი დღისთვის? ჩანაფიქრი თქვენი. თქვენი ჩანაფიქრი. სამშაბათი დღისთვის აბა თქვენი ჩანაფიქრი ნახოთ, როგორ გამოიყურება. თქვენი ჩანაფიქრი ნახეთ, რაღაცა სიტუაცია არის, რომელიც თქვენი უკვე იცით რა არის, ნახევარზე მეტი უკვე თქვენი გაკეთებული ეს სიტუაცია, სათქვენოთ არის თქვენი ჩანაფიქრი, მაგრამ რაღაცა სითამამე გაკლიათ. სითამამე გაკლიათ. ეს არის სასიყვარულო ურთიერთობა? სასიყვარულო ურთიერთობა, ეს არის შეხვედრა ადამიანთან და თქვენი უპირატესობა. უბრალოდ საკუთარი თავის რწმენა რაღაცოთა გაკლიათ. რაღაცა ესე ჩანს. რწმენა. თამამად გადადგით ნაბიჯები და საკუთარ თავში დარწმუნებული იყავთ, თქვენ ხართ კარგზე კარგი. შესახედავად ყველანაირად, ფიზიკურად, სულიერად, ყველანაირად. თქვენი ფიქრები ჩანს აქ, თქვენი დათრგუნულობა ჩანს აქ. ნუ ითრგუნებით, ყველაფერი კარგად იქნება. რატომ გეშინიათ ნაბიჯების გადადგმა? რატომ გეშინიათ ნაბიჯის გადადგმა? თქვენ, აი, ნახეთ, ცენტრში არის ეს პარტნიორი, თქვენი ჩანაფიქრი, შეხვედრა. სამშაბათ დღეს თქვენი შეხვედრა. ნუ ითრგუნებით. თქვენს თავს შემოუძახეთ და უთხარეთ თქვენს თავს, რომ თქვენ ხართ ძალიან მომხიბლავი, ძალიან მიმზიდველი და რომ თქვენს პარტნიორს მოსწონხართ და უყვარხართ, რომ თქვენს გიყვარდეს და მოკლედ აი ყველანაირი პოზიტიური აფირმაციები დაატრიალეთ თქვენს გონებაში და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ხართ ერთად სიყვარულში, სიამდგებლობაში, ურთიერთგაგებაში და ყველაფერი კარგი. აი ასეთნაირად ეს იყო პირველი ვარიანტი სამშაბათი დღისთვის. მეორე ვარიანტი ნახოთება. სამშაბათი დღის მეორე ვარიანტი, პირადი ურთიერთობა ნახოთ. სამ მეორე ვარიანტისთვის როგორ გამოიყურება პირადი ურთიერთობა? შეგახსენებთ, რომ ტარო იჭერს კონკრეტული ვიღაცების ინფორმაციას და მე ამ ინფორმაციას გაწვდით. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ და მიყურეთ. ეს არის საჯარო გაშლა და არა პერსონალური ჩართვა, პერსონალური გაშლა.
აქ ჩანს პირადი ურთიერთობა. არ ვიცი ხა თქვენი მხრიდან არის თუ იმისი მხრიდან რაღაც ორგულობა, თითქოს რაღაცა გაურკვევლობაში ხართ, რომ ეს არის თუ არა ის ადამიანი, ვიზედაც უნდა იფიქროთ. რაღაც ესეთი გაურკვევლობა გაქვთ თქვენს თავში და ტვინში, რაღაცა ვერ გარკვეულ ხართ, არადა თითქოს მოგწონთ ეს ადამიანი. სამყაროდან თანადგომა გაქვთ თქვენ სხვათაშორის ამ ურთიერთობაში, სამყაროდან თანადგომა და ესეთ თქვენ ფიქრობთ. Ფიქრობთ ამ ურთიერთობაზე, ბევრს ფიქრობთ, რომ როგორ მოიქცეთ, იმიტომ რომ იცით რა არის, მქონდათ რაღაცა პერიოდი თქვენ ერთად ურთიერთობა და გენანებად უბრალოდ, აი ეს წლები თუ ეს თვეები, ნუ რაღაცა პერიოდი, რაღაცა საუკეთესო პერიოდი თქვენ გაგივლიათ ერთად და თქვენ გენანებად უბრალოდ ეს პერიოდი, აი წყალში გადასაყრელად ეს ძვირფასი დღეები, ეს ძვირფასი წუთები და ძვირფასი საათები. Და უბრალოდ აი ამაზე ფიქრობ და ამაზე გედარდებათ. მოდით ნახოთ აბა სამშაბათ დღეს თქვენი ურთიერთობა როგორ ჩანს. აქ ჩანს ესე ჩემოკარგო, რომ თქვენს ურთიერთობაში მოიაზრება საპერსპექტივოდ, ასე ვთქვათ, ოჯახის შექმნა. რატო გეშინიათ, მე არ ვიცი. რატო იხევთ უკან? ამ ურთიერთობაში მოიაზრება ოჯახის შექმნა. აი ასეთია ეს არკანი. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. მოკლედ ისქენით, რა ქვია, გათვალეთ ყველაფერი, აწონდაწონეთ თითოეული ნაბიჯი და გიღერთ თუ არა ეს ურთიერთობა, ამ ურთიერთობაში დაბრუნება. ხო, მეორე თემა, ეს არის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ნახოთ აბა. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. მეორე ვარიანტისთვის. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აქ გამოვიდა ფინანსებში რაღაც ცოტა ესეთი სიტუაცია. მე გეტყოდით, რომ ცოტა არასახარბიელო, თუმცა როგორ არის, იცით, თქვენ რაღაც არასერიოზულად უდგებით ამ საკითხს. საფუძველი, მყარი საფუძველი არ აქვს, გესმით? რაღაცა ილუზიებში ხართ, კი რაღაცა საქმეში თითქოს მოგიდგავთ ფეხი, მაგრამ აი მთელი სერიოზულობით თქვენ ვერ აცნობიერებთ ამ საქმეს, გესმით? საქმეს, ბიზნესს ჭირდება ტვინი, აზროვნება, ალღო, გესმით? ეს კი არ არის კარტოფილი გაყიდო და რაღაცა. თუ საქმეში მართლა გინდათ, რომ რაღაცა მოგება გქონდეთ, ხო, იქ უნდა შეგეძლოთ ანგარიში, ბუღალტრული მოგება, წაგება, წყალქვეშა დინებები, ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინოთ. აქ ჩანს რაღაცა ესეთი სიტუაცია, ცოტა დაძაბული თქვენს ფინანსებში და კარიერასთან მიმართებაში. ხო, აი ესეთი რაღაც ემოციური, ცოტა ემოციური დამოკიდებულება აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით, რომ ისე ვერ მიდის საქმე, როგორც თქვენ გინდათ. აი ნახეთ, აქაც ამოვიდა ვიღაც ის ინფორმაცია, ნამდვილად მოდის ახლა დაუკავშირდე მართლა ენერგო ინფორმაციული ველით დარო. ვიღაც ის ინფორმაცია უკავშირდება და აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ რაც თქვენ გაქვთ ჩადებული აი ამ საქმეში, ხო, იმას ვერ იღებთ. ვერა. ანდა არის კიდევ ასეთი ვარიანტიც, რომ ძალიან გრძელვადიანია. გრძელვადიანია ძალიან ეს მოსავლის აღება. გესმით? აი რაღაცა ეს ფინანსები რომ აიღოთ და რომ დაფაროთ ის ძირითადი თანხა, თუ მოგება რომ ნახოთ, ძალიან გრძელვადიანია და ეს როიტყვენ, აი არ მოგწონთ, არ გსიამოვნებთ. თუმცა აიღებთ. კი ბატონო, აიღებთ. აქ ჩანს, რომ აიღებთ, მაგრამ უბრალოდ აი ეს გაფიქრებთ რა. დისკომფორტს გიქმნით ეს ფიქრი, რომ თქვენ გინდოდათ მალე, მაგრამ არ არის ესე, მალე არ გამოდის. და არ არის გამორიცხული, რომ თქვენ გახვიდეთ მაგ საქმიდან და დაიწყოთ ახალი საქმე. მოკლედ შეხედეთ ახლა მთლიანად ტაროზე, ნუ იქნებით დამოკიდებული. თქვენ თვითონ შეხედეთ თქვენ სიტუაციას, რა ჯობია, რისთვის ჯობს და გონება ადამიანს იმისთვის აქვს, რომ ტაროს გარეშეც იაზროვნოს და გადადგას ნაბიჯები. ეს არ არის. მოდით ნახოთ ახლა თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა. როგორ ხედავ სამშაბათი დღისთვის და რო თქვენს ჯანმრთელობას.
თქვენი ჯანმრთელობა. Ну, ღვთის მადლით ჯანმრთელობას არ უჩივით თქვენ. Თუ მოქმედებს მხოლოდ რა, იცით, ემოციური ფონი, ემოციური, რომელიც დაკავშირებულია ინტიმურ საკითხებთან. თქვენ ახლა ხართ დისტანციურ ურთიერთობაში, დისტანციურად. Თუმცა რა არის, იცით, ამ კაცის თითქოს გრძნობები ჩანს თქვენს მიმართ. Და თქვენ რატომ არ ღებულობთ? რაღაცა ხდება, რაღაცა ხდება თქვენ შორის. რაღაცა სიტუაცია ვერ არის ისე. თქვენ ადვილად ვერ დაგანებებთ ეს პიროვნება თავს. Თქვენი ჯანმრთელობა ჩანს, მაგრამ იცით რა არის, აქ კიდევ ისეთ ინფორმაცია ჩანს, რომელსაც ახლა ასე ვერ გავაჟღერებ, ნუ ეს მე საჯარო გაშლა, აი პირადი გაშლა რო ყოფილიყო, ვიტყოდი. ცოტა ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია, რომ შეიძლება თქვათ, რომ ეს რა სისულელეს ამბობს ან რაღაცა ესეთი სიტუაცია. Კარგით, გეტყვით, აქ უფრო ჩანს რაღაცა ნაყოფიერების, გამრავლების და მატების არკანი არ არის გამორიცხული, რომ აი ამ ურთიერთობიდან თქვენ, როი თქვენ იფიქროთ აი შვილზე, გამრავლებაზე და რაღაც აი ესეთი. Მოკლედ, აი ესე თქვენ დაცვა გაქვთ, ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება, სამყარო თქვენს მხარეს არის და ღმერთის შეგეძევათ აუცილებლად. რაც შეეხება ეს ჯანმრთელობას, მოდით ახლა ვნახოთ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, თუ საჭიროა საერთოდ ეს სოციუმი. მოდით გადავიდეთ პირდაპირ სამშაბათი დღის ჩანაფიქრს, იმიტომ რომ გაგვიგრძელდა ძალიან საუბარი. სამშაბათი დღის ჩანაფიქრი ვნახოთ ახლა. თქვენი ჩანაფიქრი, სამშაბათი დღის ჩანაფიქრი ვნახოთ. რას გეგმავთ, როგორ გეგმავთ თქვენი ადგილი ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? Თქვენი სურვილი ამ ჩანაფიქრიდან, ისი გამოტანა გინდათ ამ ჩანაფიქრიდან, რა გინდათ თქვენი ჩანაფიქრი? თქვენ ახლა ნახეთ რა ხდება. მე ახლა გაჩვენებ თქვენ არკანს. აი ახლა ამ არკანზე არის სამი პერსონაჟი, ხო ხედავთ? სამი პერსონაჟი. პირველი, რომელიც არის მოძალადე, ასე ვთქვათ, რომელიც არის მიმტაცებელი, ხო? და ნახეთ, როგორი ცინიკური ღიმილი აქვს. ეს მოძალადე ამარცხებს აი ამ ორ პიროვნებას. ერთი ძალიან განიცდის, მეორეც დამარცხებულია, მაგრამ ნუ ეს ისეთ შეგნებულად უდგება, რომ ნუ რას იზავ, აი რაღაც ესეთ მიდგომა აქვს, რას იზავ, რახან ასეა. ხო, ეს ცოტა გამართულად მიდის, მაგრამ აი ეს ძალიან და ეს არის დაჩაგრული, აი ეს და ძალიან განიცდის, შეიძლება თქოს ტრავმა აქვს მიღებული. ხო, აქ ჩანს აგრეთვე ეს ორი ხმალი, როი ტყვენ ჩაგებული იარაღი და დაგდებული იარაღი, განიარაღებულები არიან ესენი და აი ამ პიროვნების მიერ. ხო, რომელი ხართ თქვენ? ეს ხართ თუ ეს ხართ, გესმით? აი რაღაც აი ისეთნაირად უნდა მიიღოთ ეს პერსონაჟი. რომელი პერსონაჟი ხართ თქვენ? ეს ხართ, რომელმაც დაჩაგრა ეს ორი, თუ ეს, რომელიც არის დაჩაგრული და ტირის? ან იქნებ ეს ხართ, რომელმაც დატოვა, რო იყვენ ეს ბრძოლის ველი ძალიან ისე ვაჟკაცურად და შეგნებულად, სადაც არ ღირს გაცლა სჯობს, აი ასეთ რაღაცა. მოკლედ, ესეთი სიტუაცია და ესე იგი, ჩვენ საუბრობთ სამშაბათი დღის სიტუაციაზე მეორე ვარიანტისთვის. რაც შეეხება აი აქ ჩანს რაღაცა ისეთი აზრების გაცვლა, მაგრამ არა განვითარება, ხო? რაღაც აი სულ ერთ იმაზე ხართ, რა ქვია, წრეზე დადიხართ, ერთ წრეზე. მაგრამ ეს ემოციებთან არის დაკავშირებული, აქ გზაც ჩანს, გამარჯვების გზა, რომელიც ჩანს, შეიძლება აი ამ ურთიერთობიდან რაღაცა გამოიტანოთ, იცით, რაღაცა. მე არ ვიცი ახლა, სავარაუდოდ ალბათ თქვენ ეს ხართ, ეს მოძალადე, იმიტომ რომ აქ ჩანს ესეთი არკანი, რომელიც მეუბნება მე, რომ ეს კიდევ გრძელდება, ეს რაღაცა ვითარება, რაღაცა სიტუაცია, სათქვენოთ, რაღაცას აწლებით თითქოს რაღაცა თქვენსას. აი ნახეთ, აი აქ ჩანს აი ესეთი რაღაცა, თითქოს რაღაცა მთავრდება. აი ამ თქვენი რაღაცა საქციელით, ამ თქვენი ქმედებებით რაღაცა მთავრდება თქვენს ცხოვრებაში. მოდით ვნახოთ, აბა, აი ამ დამთავრების მერე, უბრალოდ ძალიან მოკლედ შევეკითხები, ამ დამთავრების მერე რა იწყება?
ეს დამთავრება მოგიტანთ რაღაცა აგრესიას, იცით, რაღაცა სიტუაციის დაძაბვას. ძალიან ფრთხილად იყავით. თქვენი ჩანაფიქრი ძალიან უნდა აწონ-დაწონოთ, რას აპირებთ. სამშაბათ დღეს რაღაცას აპირებთ თქვენ, რაც მოიტანს რაღაც აღელვებას. და იცით, სიმშვიდეს აშლის, შვიდ ცხოვრებას მოგაკლებთ, როგორ გითხრათ, აი რაღაც აღელვება მოყვება, ამას აფორიაქება, განერვიულება, შეიძლება ვიღაცა განერვიულდეს, ვიღაცა აგრესიული გახადოს თქვენს მიმართ, სავარაუდოდ უფრო მამაკაცი. აბა ვნახოთ, და თქვენ როგორ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან? აბა ვნახოთ, თქვენ როგორ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან? აბა ვნახოთ, თქვენი ადგილი ამ სიტუაციიდან. თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, როგორ ისევ ამოვიდა ეს, რომ ისევ ნარჩუნდება აი ეს დისტანცია, დისტანციური ურთიერთობა, აი რაღაც, აი ამ მღელვარე ურთიერთობა ისევ ნარჩუნდება, ასე ვთქვათ. აი ამ თქვენი ჩანაფიქრით, ხო, იმისი თქმა მინდა მე, რომ კი როგორ არა ღვთისმფარველობა გაქვს ყველაფერი, მაგრამ როგორც თქვენ გინდათ, ხო, მიღწევა ისე არ ხდება. არ არის ისე. რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა პროცესი უნდა განვითარდეს თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა მოვლენები უნდა განვითარდეს, მოვლენას მოვლენა უნდა მოყვეს, და თქვენ რო ვერაფერს ვერ შეცვლით, გესმით, რაღაც აი ესეთი სიტუაციაა. ხო, რაც თავარია ყველაზე მეტად ის მომეწონა, რომ ღმერთი თქვენს მხარეს აი და აგრესიის გარეშე, ყოველგვარი აგრესიის გარეშე ადამიანი ყველაფერს მიაღწევს. არ გინდათ აგრესია? არავითარი აგრესია. თუ თქვათ ვინმემ დაგჩაგრათ, მიუტევეთ სიყვარულით, მოთმინებით, და თქვენ ამით მხოლოდ ენერგიას მიიმატებთ, ენერგია წამოვა თქვენგან, როგორც ბონუსი სამყაროდან. თქვენ უფრო ამაღლდებით აი ამ ჩაგრელ ბრჭყალებში, ამ ჩაგრელ პიროვნებაზე უფრო მაღლა ამაღლდებით და აივსებით ღვთიური უნივერსალური ენერგიებით. მიტევება ჩათვალეთ თქვენ, რომ ეს არის მკურნალი ენერგია, რომელიც კურნავს ადამიანებს. მიტევება, სიყვარული, სათნოება, აი ეს სამი რაღაცა. მოკლედ აი ესეთი იყო სამშაბათი დღისთვის პროგნოზი, ტაროს გაშლა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემო კარგებო, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, რომ მისმენთ, რომ იწერთ ჩემს არხს. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღებისთვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალი თქვენ შორის და როგორც სამოტივაციოდ, და ტაროს სამყაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. იმეორებ 599-577-343. ვიდეოს ქვემოთ წერია ეს ინფორმაცია, სად, როგორ, რა აპლიკაციებით მოხდება ჩვენი გასაუბრება. დამირეკეთ უფრო მეტი ინფორმაციის მისაღებად, დამირეკეთ აღნიშნულ ნომერზე. მინდა აი ასეთი პოზიტიური განწყობით და მომავლის იმედით, ასე ვთქვათ, დაგემშვიდობოთ, გისურვოთ წარმატება, ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.